მოგესალმებით. შეიძლება ითქვას, რომ უკვე ტრადიციულად ჩვენი გაკვეთილები ცელდება და ტრადიციულად იგივე სტილით გამხმარე მასწავლებელია, რომელსაც სახელად ქვია რეპეტიტორი და მიზანი არის შემოძვირფასებო თუ ვინმესთვის ცოტა რთულია და გაუგებარი რაც ძალიან ბუნებრივია და მისაღები დავეხმარო. და ვინც უკვე თვალყურს ადევნებს რეგულარულად ჩემს გაკვეთილებს, მეხუთე კლასელები, მეექვსე კლასელები, მათ უკვე კარგად აქვს ძალიან საქმე მოწყობილი. როცა გამოყოფილი აქვს 13 საათიანად ის პერიოდი დღის მონაკვეთი, შეუძლიათ გაუგებარი თუ ნახონ ცვანციკას გაკვეთილები, აი ეს მოძებნო და აი ნახა ზუსტად დავალებად რაც აქვს, თვითონაც უნდა დაიწყოთ, რა თქმა უნდა ფიქრით, თუ გაუჭირდება დავეხმარები და საქმე იქნება კარგად, გვექნება ნიშანი, კარგზე უკეთესი, დადებით გულისხმობ და დავარე ცოდნა. აგრძელებთ ისევ ამ წილადებზე მუშაობას, ანუ წილადებზე მაგალითების კეთებას. დიდი დროა დათმობილი, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ნახევარი პროგრამა მათემატიკის, იმიტომ რომ წილადის გარეშე ვერცერთ მეცნიერებაში ვერ წახვალ წინ. აი ლაპარაკობ ძირითადად ისეთ მეცნიერებებს, როგორიც არის არქიტექტურა, ინჟინერია, სამედიცინო, ქიმია, ფიზიკა, ნუ აუცილებელია წილადის ცოდნა და შესაბამისად ჩვენს მაგალითებს ვაკეთებთ. ჯერჯერობით ვართ მხოლოდ წილადების შეკრება გამოკლებაზე და ამ წილადებში იგულისხმება წილადები, რომლებიც არის არაწესიერი, ანუ როცა გამოყოფთოთ იქიდან შერეული რიცხვი. კარგი, გავაგრძელოთ. 7 მთელს გამოვაკლოთ 2.15. აი ეს მე მინდა ძალიან კარგად დაიმახსოვროთ, იმიტომ რომ ვამბობ ხშირია შეცდომა და ამ შეცდომას ჩვენ ვეძახით. უხეში შეცდომა და არა გამოთვლების დროს მიღებული შეცდომა. გესმით, რომ ბავშვი აკეთებს ყველაფერს კარგად, უყურებს ნამუშევარი, მიდიხარ კარგად და ბოლოში შეეშალა. არა, თუ აქ შეეშალა და დაწერა, რომ ეს არის 7 გამოკლებული 2 და დამატებული 1.5, აი, ეს საშინელი შეცდომაა ეს. წინა გაკვეთილზეც მე საკმაოდ რო დაუთმე ამას. შეიძლება ასე ითქვას, იმ ჩვენთვის განკუთვნილი დრო რაც ჩვენი გაკვეთილია. მაგრამ დღესაც მინდა ამით დავიწყო, მას 2-ს ვაკლებ. მოდი ჩავწეროთ ფშილებში, რას 2-ს დამატებული 1.5. მას 7-ს ვაკლებ 2-ს და ვაკლებ 1.5-ს. ეს არის 5 გამოკლებული 1.5. მე მგონი თავისუფლება უნდა მივცე, რომ ათს ჩვენ ამაზე ვიმეცადინეთ, ანუ ათ მაგალითები გავაკეთეთ. ხუთს რო 1.5 დააკლო გარდაქმნების გარეშე, ანუ რა გარდაქმნებს გულისხმობ, იცით? როგორ წინაზე ვაკეთებდით? წინა მაგალითების შემთხვევაში ხუთს წარმოვიდგენ როგორც 4 დამატებული 1. ხომ? ეს ხუთის მაგივრად დავწერე 4 დამატებული. დაკეთხარ ეს გამოწერე, რომ კარგად ჩანდეს. მაშ გამოკლებული 1.5. უდრის ერთ წარმოვიდგენ, უამრავი სახით შეიძლება წარმოვიდგენ როგორც წილადი, როგორი წილადი, რომლის მრიცხველი და მნიშვნელი ტოლია. ასეთი წილადები არის 1-ის ტოლი და აქვე დავძენ კიდევაც, რომ მათაც ქვია არაწესიერი წილადი. ბაშ 4-ს უნდა დავუმატო 5.5, გამოვაკლოთ 1.5. ეს არის ჩემო ბატონო 4-ს დამატებული, აი მოქმედებას ვაკეთებ, ტოლმნიშნელიანი წილადების გამოკლება. ნიშნელი, უცვლელი და მრიცხველებს ერთმანეთი აკლდება და გამოვიდა 4.45. რატო ვამბობ ტოლმნიშნელიანი წილადების შეკრება, გამოკლება, კიდევ რომ ნიშნელი, უცვლელი, იმიტომ რომ ყოველ დღე რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ვაწყდები ზოგიერთ დასრულ ადამიანსაც, რომ ერთმეორეს დავუმატოთ 1.5-დი და ასე მეუნებენ 2.5-დი და ნუ არ ვიცი რა თქვა, ამაზე არ ვიცი რა თქვა. გავაკეთეთ ეს. წინა გაკვეთილზეც მე ვთქვი ასეთი რამ და გაგიმეორებთ. 7-ს გამოვაკლოთ 2.15. ეს არის საბოლოოდ მივიღე რამდენი ჩემ ბატონო 4.45. აი ასე შევკითხავს, ესე იგი რა უნდა დავუმატო, ხო? 2.15-ს
რაღაცომღაც აი ამას კიდევ ვამბობ, მე რაღაცომღაც რაღაც ზუსტადაც ვიცი, რატო? ასეთნაირად მინდა თქვენ მიგაჩვიოთ ფიქრს. სი გააზრებულად და კარგად. გააზრებულად და კარგად. გააზრებულად და ცუდად არ როგორია არ წარმომიდგენია. აი სიღრმისეულად რომ არ დავიწყო გაშლილად ესე ამდენის წერა. თუმცა ამის წინამდე კი ვერავინ წავა და ნება თქვენია, მაგრამ ორს ვაკლებ, ორს და კიდე ერთ მეხუთეს. ესე იგი რა? ხუთს ვაკლებ ერთ მეხუთეს. ხო ესე არ მივედით? რას უნდა გამოვა? ესე იგი რას უნდა დავუმატო 1 მეხუთედი რომ მივიღო 5. უკვე ყოჩაღი მოსწავლე იტყვისო 4.45-ს. დამთავრდა ეს ამბავი. ფიქრობ ამაზე აღარ დამჭირდება ასე დეტალურად დაბრუნება, თუმცა როგორც ჩვენი გაკვეთილების სპეციფიკიდან ნახეთ და არა მარტო ჩემი, ყოველთვის გვჭირდება რაღაცა ძველი მასალის გამეორება, იმიტომ რომ გავიწყდება ხოლმე. ახლა ერთ მაგალითს დავწერ ასეც, რომელიც ძალიან მომეწონა მე პირადად. ა და ბ განსხვავებული წესიერი წილადებია. თითოეულის ნიშნელია 17. აი ესე 17 და ესე 17. და ორივე უნდა იყოს წესიერი. ეს არის წილადი ა, ეს არის წილადი ბ. ა წილადი არის ეს, ბ წილადი არის ეს. ესე წერია. ორივე ნიშნელი 17-ია და ორივე წესიერია. მაშ რა შეიძლება იყოს ა? ას შეიძლება იყოს 1-17 და ასე შემდეგ 16-17-მდე. ბ რა შეიძლება იყოს? ბც ასევე შეიძლება იყოს წილადი 1-17-2-17-დი, 16-17-მდე, 16-17-ის შათვლით. მაგრამ ა თუ არის სიტყვაზე 2-17-დი, ბ ვერ იქნება 2-17-დი, იმიტომ რომ ა წერია და ბ. ეს იმას ნიშნავს, რომ სხვადასხვა რიცხვია. და მეკითხებიან რას? ა და ბს განსხვავებულებია ხო მითხეს? იმიტომ რომ ა და ბს რომ მე უკვე უნდა ვიგულისხმო რომ, მაგრამ მაინც თავი დაიზგვა, განსხვავებული წესიერი წილადებია, გავიგე? თითოეული ნიშნელია 17. მაშინ ა პლუს ბ რა არის უდიდესი ნიშნელობაო? 9-ია. ტოლნიშნელია წილადების დროს, ვიცი როგორც არის ნიშნელი, უცვლელია მრიცხველები იკრიბება. უდიდესი ნიშნელობა იქნება ამ წილადების, როცა ეს რიცხვიც ყველაზე მეტი იქნება და ეს რიცხვიც ყველაზე დიდი რიცხვი იქნება. ეს იყოს 16. აქ 16-ს ვეღარ დავწერ, შემდეგ ყველაზე დიდი რიცხვი მოდის 15. მაშ ყველაზე დიდი ნიშნულობა რა იქნება? ა პლუს ბ წილადის ეს იქნება. ყველაზე ნაკლებს ხომ თხოვერეთ წამით? ყველაზე დიდი. ო ბატონო, ყველაზე დიდს. ყოველთვის ვამოწევ. სტილს გასწავლეთ რა მუშაობის. 31-17. ა ბატონო, ა და ბ განსხვავებულია, ორივე წესიერია. ყველა შეიძლება დავარიადიდან ყველაზე დიდი არის 31-17. მე მე გამოყავით წელი, არ თხოვენ ახლა გამოყოფას მთელის. შემდეგ მეცადინეობამდე.